მოგესალმებით, მე ვარ ლიკუნა და დღეს სუფთა სახლთან ერთად მოგიმზადებთ ძალიან გემრიელ და ამავდროულად უმარტივესად მოსამზადებელ ხორცის ხველვას. კერძის მომზადებაში დღეს დამეხმარება უკრაინული ბრენდის ჩისტოს პროდუქცია, რომელიც გვთავაზობს სამზარეულოში საჭირო და აუცილებელი პროდუქციის ფართო ასორტიმენტს. კერძის მოსამზადებლად გვჭირდება, რა თქმა უნდა, შერეული ფარში, ბეკონი, ყველი, კვერცხი, ნიორი და ხახვი გახეხილი, სუნელები და მარილი გემოვნები. შევაზავოთ ახლა ფარში და შემდეგ გადავიდეთ ფორმირებაზე. ვამატებთ კვერცხს, სუნელებს, გახეხილ ნიორს და ხახვს და ვამატებთ, რა თქმა უნდა, გემოვნებით მარილს. ხის დაფას გადავაფარე ზემოდან ჩისტოს საკვები ცელოფანი და ახლა ეს მომზადებული ფარში უნდა გადავიტანოთ ზედ და კარგად გავაბრტყელოთ. ახლა კი ზემოდან დავალაგებ ყველს და შემდეგ გადავახვევთ როგორც ხველვა. ზემოდან დავაფინოთ ბეკონის ნაჭრები და შემდეგ მოვათავსოთ გამოსაცხობ ფორმაში. ხველულას გამოსაცხობად დაგვჭირდება ნავას ბრენდის მართკუთხა საცხობი ფორმა. რაშიც უნდა მოვათავსოთ ჩისტოს ბრენდის საცხობი ქაღალდი, ჩავდოთ ჩვენი ხველულა და ზემოდან გადავაფაროთ ალუმინის ფოლგა, იმისთვის რომ კერძი გამოვიდეს ძალიან წვნიანი და გემრიელი. მარტივი და უგემრიელესი კერძი მზად არის. თუ თქვენც მოამზადებთ, არ ინანებთ. თქვენი ოჯახის წევრებს კი ნამდვილ დღესასწაულს მოუწყობთ. მე კი შეგახსენებთ, რომ ჩისტოს პროდუქციის შეძენა სუფთა სახლის მაღაზიათა ქსელში შეგიძლიათ. გამოიყენეთ პროდუქტები და თქვენი გამოცდილება კომენტარებში გაგვიზიარეთ.